არაპროფესიონალიზმი, გულგრილობა, დაუდევრობა. Ჟურნალისტი ეკალომიძე კოვიდ ინფექციის მართვის დროს ექიმების მხრიდან გამოჩენილ დაუდევრობასა და არაპროფესიონალიზმზე ფორმულას უყვება. Ფიქრობს, რომ პროფესიული გულგრილობის ყველა შემთხვევა შესაბამის მოუწყებებმა უნდა გამოიძიონ. ჯერ კიდე აგვისტოს პერიოდში, როდესაც ქალბატონი, რომელიც ჩემი მეგობრის დედა, ერთ-ერთ ძალიან ისეთ სერიოზულ კლინიკაში და არა ისეთ კლინიკაში, რომელსაც საიმას საყასბოს და სასაკლაოს ეძახდნენ, სერიოზულ კლინიკაში დავაწვინეთ, რომ არ გართულებოდა მდგომარეობა. Და როგორც კი სადღაც 10-11 დღეს სიცხე ავიდა, ტემპერატურა ავიდა 29 გრადუსზე, ისე გამოვიდა, რომ მოკეთ ქალბატონს არ მკურნალობდნენ და მოსთხოვეს ესეთი რამ, რომ პრეპარატი შეეძინა ოჯახის წევრებს და თან გააფრთხილეს, რომ იცით, შავბაზარზე უნდა იყიდოთო, ესე საკმაოდ ძვირი ღირსო, მაგრამ აბსოლუტურად არავის არ აქვს უფლება მოთხოვოს კოვიდ პაციენტის შემთხვევაში, რომ სადღაც გარეთ და მით უმეტეს შავბაზარზე იყიდონ წავლები, უნდა დაიწყოს გამოძიება სასწრაფოდ. და ყველა ის ადამიანი, რომელიც შემჩნეულია გულგრილობაში, არაპროფესიონალში, მეტიც თავისი, ესე რომ ვთქვათ, მოვალეობის ბოროტად გამოყენებაში, აი ეს ხალხი უნდა დაისაჯოს. კლინიკები, რომ პაციენტების ნაკაც ვერ უმკლავდება, სიკვდილიანობა კი კატასტროფულად მაღალია, ეს უკვე ცნობილი და სამწუხარო რეალობაა. სიახლეა ის ინფორმაცია, რაც ეკატი კარაძემ მისი მინისტრობის სამწლიანი პერიოდის შეჯამებისას გავრცელა. მან თქვა, რომ ხშირ შემთხვევაში გარდაცვალების მიზეზი არათუ კოვიდი, არამედ სხვადასხვა ჰოსპიტალური ინფექცია ხდება. გვაქვს კლინიკები, სადაც არის 2-3% მაჩვენებელი ლეტალობის და გვაქვს კლინიკები, სადაც არის 15% ლეტალობის მაჩვენებელი. ხშირ შემთხვევაში არა თუ კოვიდი, არამედ სხვა ჰოსპიტალური ინფექციები ხდება ლეტალობის გამომწვევი მიზეზები. კორონავირუსის პანდემიის დროს ბაქტერიული ინფექციები უფრო გამწვავდა და გაძლიერდა. ეს პირველ რიგში გამოწვეულია პაციენტების რაოდენობის ზრდით, რომელთა მოვლა მკურნალობას და სპეციალური წესების დაცვას ჰოსპიტალური სექტორი მესამე წელია ჯერომნად ვერ უმკლავდება. განსაკუთრებით აქტუალური გახდა ეს პრობლემა, აი ახლა ცოტა სიმით კოვიდ ინფექციებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ფილტრებს აზიანებს და თუ ბაქტერიული ინფექცია ემატება, ამას კიდევ უფრო ამძიმებს პნევმონიების მიმდინარეობას. ჩვენი პრობლემა გარდაცვლილების არის მოუვლელი პაციენტი, იმიტომ კი არა, რომ არ ვიცით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არ ყოფნის შესაბამისი საექთნო და საექიმო მომუშავე ადამიანების რაოდენობა. ექიმების ნაწილი მინისტრს კორონავირუსის გავრცელების პირველივე დღიდან აფრთხილებდა შიდა ინფექციების მოსალოდნელ აფეთქებაზე. მათთვის მთავარი კითხვაა, რატომ არაფერი გააკეთა უკვე ყოფილმა მინისტრმა პრობლემის მოსაგვარებლად და რატომ იცილებს პასუხისმგებლობას ახლა. მულტირეზისტენტული შტამი, რა თქმა უნდა, შესაძლებელი იყოს განმაპირობებელი ადამიანის გარდაცვალებისა, დამძიმების და გარდაცვალების. მაგრამ მთავარი აქცენტია გასაკეთებელი არის იმაზე, რომ ადამიანები ნაკადურად დიდი რაოდენობით არ უნდა მოხვედრილიყვნენ კლინიკებში პანდემიის პერიოდში და აი ამის პრევენცია იყოს საჭირო სწორედ. იგივე 520 გადგენილებამ, რომელმაც კატასტროფულად შეამცირა ხარჯები რეანიმაციაში, არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ბუსტერი ამ ბაქტერიული ინფექციებისა. შესაბამისად, ეს არის სისტემური პრობლემა, რომელიც სისტემურად უნდა მოგვარდეს. გასულ წელს ჯანდაცვის სამინისტრომ მოამზადა კანონპროექტი, რომელიც მარეგულირებელს კლინიკებში სასამართლოს ნებართვის გარეშე ნებისმიერ დროს შესვლის ლეგიტიმაციას აძლევდა. თუმცა მესამე მოსმენის შემდეგ ავტორებმა პროექტი უკან გაიწვიეს. გაუგებარია, როდის დაბრუნდება ის უკან საკანონმდებლო ორგანოში. არ ჩავარდა, ჩვენ სამჯერ დაუჭირეთ მხარი კომიტეტმა. ორჯერ სესიაზე კენჭისხაზეც გავიდა, მესამე მოსმენაზე კენჭისხიდან მოიხსნა საკითხი. რატომ მოიხსნა? ინიციატორმა მოხსნა. მას აქვს ამის უფლება. ფორმულასთვის ცნობილია, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტები უკვე ეწვივნენ კლინიკებს და მზად აქვთ სია, სადაც დეტალურად წერია, თუ რომელ სამედიცინო დაწესებულებებშია კოვიდის მართვის კრიზისი. ახლა გადაწყვეტილება სამინისტროზეა, რას გააკეთებს ჰოსპიტალური ინფექციის მართვისთვის.